უკვე წლებია ვასო ცეცხლაძე იმ საქმეს, რომელიც გულით უყვარს და გამოსდის, მომავალ თაობასაც აყვარებს. ეს საქმე ქართული გალობაა, რომელსაც სულ ცოტა ხნის წინ არამატერიალური ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ვასო ცეცხლაძე ამბობს, რომ არაფერი ისე არ მოქმედებს ადამიანის განწყობაზე, როგორც ქართული გალობა. იგი უძვირფასესი საუნჯია, რომელიც თაობიდან თაობას სიამაყეთ უნდა გადავცეთ. არაფერი ისე არ მოქმედებს ადამიანის გრძნობა გონებაზე, როგორც ქართული სიმღერა და გალობა. ამის გამო დიდი შრომა და დიდი წვალება და დიდი ტანჯი დაჭირდა ჩვენი ერისტორიე წარმომადგენლებს თავის დროზე, რომ მსოფლიოსთვის გაეცნო ეს უძვირფასესი საუნჯი, რისთვისაც ერისკა ქართველი ერი არის დღეს მოწოდებული. მე ერთი ვიცი, რომ მომავალ თაობას თუ კი რამე შეუძლია ჩვენ წინაპრებს შეეძლო გააკეთა, მომავალ თაობას მისცა ისეთი რა გადაუტევა, რის გამოც ღირს ცხოვრება ამ ქვეყანაზე. ეს ერთი მხარე. ამიტომ არც გამიკვირდება მე, რომ ეს გამოცხადდა ფაქტურად საუნჯე გამოცხადდა იმისათვის, რომ მსოფლიოს აზროვნებას ეღირსა იმის დანახვა, თუ რას ნიშნავს ქართველი ერის აზროვნება, მუსიკალური აზროვნება და მაშინ ჩადებული სულიერი სამყარო. ლოტვარი და ცნობილი მომღერალი ტრისტან სიხარულიძე გალობაზე საუბარს არტემ ერქომაიშვილისა და ვარლამ სიმონიშვილის გახსენებით იწყებს. ამ მიმართულებით მათ ღვაწლზე ყვება. აქამდე თუ მართლაც ქართული გალობა უფრო გვინავდა, ასე შეიძლება ეთქვას, ისეთი კარგი გალობლები ყავდა, მე რომ მახსოვს, ეს არის პიროვნებები: ვარლამ სიმონიშვილი, არტემ ერქომაიშვილი, მელქისედეკ, ნაკაშიძე, დუმბაძეები. მე გურიაში ვინც იყო, იმას გეუბნები. იმათმა დაახლოებით კარა, მე ზუსტად შემიძლია გითხრათ, რომ თითოეულმა 1000, 1500, 2000 და 3000-მდე საგალობელი ისოდნენ. უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ აღიარეს ეს შედევრად, რა თქმა უნდა. და ასეთი გამოხმაურებები მისცემს ჩვენს ბავშვებს სტიმულს, რომ რაც შეიძლება მეტი შეისწავლონ. ქართული გალობისთვის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მინიჭება დროული, მართებული და სწორი გადაწყვეტილება იყო. ამ სტატუსით ჩვენ საგანძურს გაქრობა არ ემუქრება.